მოგესალმებით გოგა თივიზე. მუსიკოსი და მწერალი ერეკლე დეისაძე საზოგადოებამ წიგნით საიდუმლო სირობათი გაიცნო. შემდეგ იყო ბევრი ეთერი, ინტერვიუ და ახლა დეისაძე ყოველთვის ცნობილ მუსიკოსად ასოცირდება. როგორც გაირკვა, დეისაძე შეყვარებულია. დეისაძის რჩეული ცნობილი ქართველი მოდელი თიკა მახარაძეა. თიკა საზოგადოებაში პოპულარული მას შემდეგ გახდა, რაც ცნობილმა ამერიკულმა ჟურნალმა ვოგიმ, რომელმაც 2017 წელს თბილისის Mercedes Benz-ის Fashion Week-ზე აშუქებდა, სტატიამ მიუძღვნა მას. მაშინ პრესტიჟულმა გამოცემამ გოგონას უჩვეულო გარეგნობის და სტილის აღნიშნა გადაწყვიტა და წერდა, რომ საქართველოში საუკეთესო მოდელი სამი შვილის დედაა. მოდელმა ისეთი დიზაინერების ჩვენებებში მიიღო მონაწილეობა, როგორებიც არიან გოლა დამიანი, ჯანაშია, გიორგი ქებურია, თათუნა ნიკოლაიშვილი. 28 წლის მოდელი 19 წლის ასაკში დაქორწინდა. მახარაძეს 8 წლის ალექსანდრა და 5 წლის ტყუპები სანდრო და ნიკო ყავს. თავად კი ამბობს: ახალგაზრდა დედა ვარ, ენერგიით სავსე. როცა ალექსანდრა 20 წლის იქნება, მე 40 წლის ვიქნები და ვფიქრობ ვიმეგობრებთ. მინდა მისთვის დაუფრო ვიყო, ვიდრე დედა, აცხადებს თიკა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.